გესალმებით, ეს არის მატჩი პიჯი და დანდარი. საინტერესო მატჩი იქნება. მე კარი ელოდება პიჯის ან დანდარის. ვნახოთ ეს მატჩი. და შემდეგ ითამაშებენ ალექს კოკოკო გუნდი. გაგახსენებთ რომ ეს ახალი სახელია ალექს კოკოკო გუნდის და ლუნგარი თამაშობენ ნახევარფინალში. და მოდით ვყუროთ ეს მატჩი. იწყება ეს მატჩი პიჯი და დანდარი. ხო. And he plays the ball back. He slid for the კამერუნი გააკეთა პატივად, მაგრამ ვერ დაეხმარა. Moving down the flanks here. ეომი. ბნი. ნიკოლაისენი წავიდა შეტევაში, პატკატი და ჯარიმა. მართლაც ჯარიმა აქვს. ნიკოლაისენი წავიდა და დაარტყა. მიკარე. It was heading goalwards. სკარლეტი პირდაპირ მისცა აქ თამაშგარე იყო, მაგრამ ნიკოლაისენმა რავი, არა იყო. გან გაიგო რომ თამაშგარეში არის. Vicious pass. Careless pass there. ნიკოლაისენი. ნიკოლაისენი წავიდა ერთიეძე მეკარესთან. დარტყმა გოლი 1-0. 1-0 პიჯი იგებს და დანდარი აგებს. ყოჩაღ ბიჭო, ყოჩაღ. საერთოდ ყოჩაღ ნიკოლაისენს. რონალდს აქვს ბურთი. ნიკოლაისენი. ჯერასი. ჯერას წაართვეს სამწუხაროდ. Misplaced pass. და ნახოთ სასტავი. აი, სასტავი. საიმონ პერუკე. აქ აუტია. Player seems in pain. Let's hope he's not too badly injured. რონალდ. რონალდი ჩააწოდა. და ნიკოლაისენი. დროა. ნიკოლაისენი და ეხლა აზონი. აზონი წავიდა. ვაიმე, აქ ჯარიმა არ არის. გავქრიტა. Poor attempt to win the ball. Good distribution. He failed to connect with that tackle. ეს რა პასია, მაგრამ მოუვა ეხლა ბურთი მგონი 1-0 დამთავრდება ეს ტაიმი. ო, 1-0 დამთავრდება. პირესი. პირესი აწოდებს და აი, დამთავრდა პირველი ტაიმი დამატებითში დამატეს ერთი წუთი და ეს პირველი ტაიმი მორჩა 1-0. დაიწყო მეორე ტაიმი. სილა, ნიკოლაისენი, ლორენტე წავიდა ერთიეძე მეკარესთან, დარტყმა მეკარე, ეს სად წავიდა ლორენტე, მაგ სეივი რა თქმა უნდა იქნება. ლუკე, სილა, ლორენტე დარტყმა. დარტყმა კარგი. დიეგო ლორენტე. აი, განმეორება. რა გააკეთა მან? მა. დარლინგი წავიდა ერთიეძე მეკარესთან. მეკარე ხელში აღო. და მეკარე მისცა დარლინგს. და ერთიეძე მეკარესთან დარტყმა მეკარე. თამაშგარეა, თამაშგარეა. ო, აქ თამაშგარე იყო, აი, სად იყო აზონი, სად? ეს რა იყო? ნუ გასაგები იყო რომ თამაშგარეა. მეჰმეტი ვერ წაართვა აზონი. more ვერა. goals, and it's looking likely they'll get them. დიჯიერასი. He showed a bit too much to the არა, opposition there. დიჯიერასი არა. He got that all wrong. კიდევ 1-0-ია. He misjudged the pass. ფრანკო. ფრანკო მისცა რონალდს, He's რონალდო, confident on the ball. რონალდი სულ სად მიდის? პირესი ნიკოლაისენს მისცა, არა, ვერა, ვერა. ვერ მისცა. Great dribbling. Will he დიდი go? დარტყმა! დაცვა. დარტყმა! სეივი პირესი! პირესი აბა და ნახოთ განმეორება. აქ დაცვა და ეს რა კაი დარტყმა იყო და რა კაი სეივი. დარტყმა მეკარე შეცდომა. Whip that corner into the danger area. What a აი აქ goal. შეცდომა რომ იყო. Time for a fresh pair of legs here then. კლაისენი, სილა. It's late, but anything can still happen. Pedersen dribbles. აქ ჯარიმა არ არის, რადგან მერე ბურთი მოუვიდა. It's level. They can still win this, but they need to be organised at the back. ეომი. It's whipped into the box. დარტყმა The fans are on their რონალდი. feet. He's missed, and it hits the side netting. დარტყმა კაი. 1-1 ანგარიში. Misplaced pass. ჯერ თუ ესე დამთავრდება, მაშინ პენალტები იქნება. Oh, some last-ditch defending is needed now. Can they stop this team from winning it? Oh, well timed. აი, საინტერესო კუთხურზე გააკეთა. He's put some power behind it. დარტყმა და მეორე ტაიმი დამთავრდა. ვნახოთ პენალტები. Я так хочу попасть в Рим. Пожалуйста. იწყება Как я очутился ისა на этом дурацком? პენალტები. კლემი. დარტყმა მეკარე! დანდარის მეკარე. რატი დარტყმა რატი რატი რატი? აქ ამიასი არტყმას. მეკარე და აქ 1-0 პიჯი იგებს. პენალტებში 1-0-ია. დარტყმა მეკარე ეს რა დარტყმა იყო? მეკარემ პირდაპირ ხელებში აიღო. პენია დარტყმა 2-0. Я так хочу попасть в Рим. Пожалуйста. Острове. Придет აი. უკანე დარტყმა 2-1. ნეტო არტყავს. ნეტო დაარტყა და გოლი! 3-1. ეხლა თუ მეკარე აიღებს, მაშინ დამთავრდა. კი, დამთავრდა ყველაფერი. ეხლა ითამაშებენ პიჯი და ბეკარე. და შემდეგი მატჩი ნახევარფინალების იქნება ალექს კოკოკო და რა თქმა უნდა ტუნკარი. და ნახვამდის.